Batumze kimi urishet eva khortsel deba, mtsartserit socialur kselsa da Batumis kuchepshi plakatebi da videor goli gamochnda. Risi mizezits Batumis porchi ghiatsis kvesh azotisa da daumushavebeli gogirdis gadatirtva da dasatqobeba. Plakatebs romelta gakuris iniciatori jerjerobi daudgenelia akhlavs teksti imis shesakheb rom porchi nivtiarebebis gadamushavebisats tsarmoikneba mtveri da misi haershi gabneva azianebs adamianis organizms da ekosistemas. Rastan gvaqs sakme da ras atsxadeben garemos datsvitis zedamkhedelobis ის დეპარტამენტში ჯენი კვანტალიანი მოგვიყვება ახლა პირდაპირ ეთერში. ჯენი, მოგესალმებით. Დიახ, სოფო, ეს პოსტი და სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ინფორმაცია არ გამხდარა საბაბი იმისა, რომ გარემოს ზედამხედველობითი სამსახურის ინსპექტირების ჯგუფი დღეს არაგეგმიური შემოწმებით შევიდა ბათუმის ნავსადგომში. ამის მიზეზი გახდა ის, რომ მიმართა საქართველოს პარლამენტის გარემოს დაცვითმა კომიტეტმა და ამ განცხადების საფუძველზე უკვე 18 დღის განმავლობაში იქ არსებულ მდგომარეობას შეისწავლიან სპეციალისტები. Და ამის შემდეგ დაიდება შესაბამისი დასკვნა. ტერიტორია, რომელიც ბათუმის ნავსადგურს ეკუთვნის, დაშორებულია მაცხოვრებლებიდან დაახლოებით 200 მეტრით და შესაბამისად ისინი საუბრობენ გაუსაძლის პირობებზე, მძაფრ სუნსა და ასევე დამტვერვაზე. ამბობენ, რომ მათი არაერთი პროტესტის მიუხედავად ეს პრობლემა ვერ მოგვარდა და შესაბამისად გადაჭრის გზების პოვნას ითხოვენ შესაბამისი უწყებების მხრიდან. Very good modis Makidan Roitzle but Sashineli. Achlak Vitali Gogirdi Rua, Gogirdis Tunihosa tot Sashinele Baris. Sahleba Chivis Magambaus. No Ragatsahangelisia goes at least in Gumariova, soon in Tweri Sierra, Verdad Debiro, Ragatsa Yikna Shetsvalo Garimo, the higher Chison. Very good, I don't really know how to be. It's how soon I ported the Huros in the Angelus Gareb. I'm not an empty area. I'm not sure. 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 I'm not გაფქოლ მავნე ნივთიერებათა კონცენტრაცია რა თქმა უნდა შემოწმება გულისხმობს ამას, მაგრამ კონკრეტულად ამ მასთან დაკავშირებით სანამ არ მოხდება შესწავლა და შესაბამისი ის წინასწარ განსაზღვრა ძნელი. Თავის მხრივ ბათუმის ნავსადგურის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ნივთიერებები არ არის ჯანმრთელობისთვის, ასევე გარემოსთვის საფრთხის შემცველი. ისინი აცხადებენ, რომ ყველა სტანდარტების დაცვით ახორციელებენ სამუშაოებს. საპირისპიროზე საუბრობენ ეკოლოგები და მიაჩნიათ, რომ არის საგანგაშო მდგომარეობა ამ მიმართულებით და რომ ეს პროცესები ისევე როგორც გარემოზე, ასევე ადამიანის ჯანმრთელობაზე მავნე გავლენას ახდენ. საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა სწორედ ეს პროცესები გახდეს სხვადასხვა დაავადებების გამომწვევი მიზეზები. Процеси ზემოდან თავიდან რო აუცილებლად უმეტეს შემთხვევაში ეს არის ოპერაციული პროცესის დარღვევის გადარღვევით გამოწვეული. მოგესწრებათ, რომ ეგრეთ წოდებულ პორცხში შემთხვევაში ნავთობპროდუქტები მიეწოდება დასაშვებზე უფრო მეტი ატმოსფერული წნევით, რაც ფილტრირებას ვერ ახდენს განსასრულ მომენტში, რის გამოც ხდება მავნე ნივთიერებებისა და გაზების აირების შეწონილი ნაწილაკების მატება და ემისია ატმოსფეროში, რაც ძლიერ სუნს იწვევს. მე მინდა გითხრათ, რომ ატმოსფერული ჰაერის არაჯანსაღი ატმოსფერული ჰაერი ძირითადად არმი არის წინაპირობა გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისა, რესპირატორული დაავადებებისა, ვასკულარული დაავადებებისა, რაც ის შემთხვევა მათ შორის ონკოლოგიური დაავადებებისა. ჩვენთან არის გოგირდი, ხალხში არის გავრცელებული არის გოგირდი. სინამდვილეში ეს არის გრანულირებული გოგირდი. ჩვენ ნავსადგურები მუშაობენ IMDG კოდი, რო არის ეგეთი დოკუმენტი, საერთაშორისო კოდი სახიფათო ტვირთების გადატვირთვის, რომლითაც ვალდებული ვართ ჩვენ ხელმძღვანელოთ. ამ დოკუმენტის თანახმად გრანულირებული
გოგირდი გრანულირებული გოგირდი სახიფათო კატეგორიას არ განეკუთვნება. არა მაქვს ეს ინფორმაცია რომ ჩვენთვის მოემართოს მოსახლეობას. ხო, არა მაქვს მე ეს ინფორმაცია, მაგრამ მე ზემოთ აღნიშნულ ტვერთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ამას აქვს გრანულირებული გოგირდს სრულად დასაშვებ ნორმაზე ნაკლები გაფრქვევა, გაფრქვევის ნორმა და ეს გაფრქვევის ნორმაც რომ შევამციროთ, ნავმისადგომთან სადაც დაღრილი არის გოგირდი, ესე იგი გრანულირებული გოგირდი, იქ დამონტაჟებული გვაქვს წყლის გიდრანტები, რითაც ვახდეთ ამის დატენიანებას შემდგომში გამტვერიანების თავიდან აცილების მიზნით. მთავარის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა ბოლოს როდის შეამოწმა შესაბამისმა უწყებამ ბათუმის ნავსადგური და აღმოჩნდა, რომ 2015 წლის შემდეგ გეგმიური შემოწმება არ ყოფილა და სწორედ 2015 წელს აღნიშნული ობიექტი დარღვევების გამო დაჯარიმდა 5000 ლარით. ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ გარემოზედამხედველობის სამსახურს დაუსვით შეკითხვა, რატომ არ ხორციელდებოდა შემოწმება აღნიშნული ობიექტის, გვითხრეს, რომ პრიორიტეტულ ნუსხაში არ იყო გაწერილი აღნიშნული.